ხათმა ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. სამწუხაროდ მე ძალიან მინდოდა რომ ის თემა რაზეც ვისაუბრეთ დავიწყებთ საუბარს უფრო სწორედ რაღაცა ჩამცხრალიყო, მაგრამ არ ცხრება. მე გულისხმობ გოგი თოფაძეს და რესპუბლიკელთა ერთი ნაწილის მიმართ გაკეთებულ მის განცხადებებს, იმიტომ რომ ქალბატონ თინა ხიდაშელს ახლა ძმები ბერძენიშვილებიც დაემატნენ. დღეს პრინციპში პოზიციები კარგად იყო გამოკვეთილი, იმიტომ რომ თავრობის ყველა წევრმა და უმრავლესობის საკმაოდ დიდმა ნაწილმა თქვეს, რომ არის მიუღებელი მათთვის ის განცხადება, რომელიც გაკეთდა. ერთადერთი, ვინც ბატონი გოგი თოფაძეს პოზიცია დაიცვა და არ დაეთანხმა პრემიერის შეფასებას, იყო ბრეწოლთა ლიდერი ასევე ზურაბ ტყემალაძე. მე მაინც ციტატას მოვიყვან პრემიერის განცხადებისგან: მინდა გამოვეხმაურო თავდაცვის მინისტრის მიმართ ბრალდებებს და ვთქვა, რომ ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, ეს ჩირს ხებს არა ერთ პარტიას, არამედ მთლიანად მთავრობას, აბსოლუტურად ყველანაირი საფუძვლის გარეშე, და მინდა მოუწოდო ჩვენს თანაგუნდელებს ასის საკითხები, თუ მათ აქვთ კითხვები, სხვა წესი და სხვა ფორმატში უნდა იყოს განხილული. ჩვენ ერთიანობა, ჩვენთვის ერთიანობა ძალიან მნიშვნელოვანია. ვიცი რომ პოლიცაბჭოს ხდომაზე იქნება განხილული ეს საკითხი. რას ელის თქვა რესპუბლიკური პარტია, ანუ როგორ შეიძლება ეს კონფლიქტი ამოიწოროს? საჯარო ბოდიში საკმარისი იქნებოდა, იმიტომ რომ იგივე თინა ხიდაშელი ამბობდა, რომ ის არ გააკეთებს კომენტარებს, სანამ რეწოლების ფრაქციის სხვა წარმომადგენლების რეაქცია არ ეცოდინებოდა. თქვენთვის რა არის დღეს მნიშვნელოვანი? დღეს პრემიერის მხრიდან გაკეთებული განცხადება იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მან ფაქტობრივად დაადასტურა ის, რაზეც ორი დღე ვსაუბრეთ რესპუბლიკელები, რომ გოგი თოფაძის განცხადებები არის ანტისახელმწიფოებრივი და ის ძალიან დიდ ზიანს აყენებს მთლიანად კოალიციას, მთავრობას, რომელიც სულ ახლა ხანს დეკემბერში დავამტკიცეთ. ჩვენ ხას უსვამთ დღეს მთელი დღის განმავლობაში კომენტარების დროს და გუშინაც ამაზე ვსაუბრობდით, რომ გოგი თოფაძე არ არის დაპირისპირება რეწოლების პარტიასა და რესპუბლიკელების პარტიას შორის. ეს არის თემა, რომელიც ახება კოალიციას და გოგი თოფაძე დაუპირისპირდა მთელს კოალიციას საკუთარი განცხადებებით. ეს ახალი თემა არ არის. პრემიერმა ხაზი გაუსვა, რომ ეს თემები სხვა ფორმატში და სხვა თანამშრომლობის რეჟიმშიც უნდა განვიხილოთ და ესე მოვაგვაროთ და ერთობა არის ჩვენი პრიორიტეტიო. ჩვენთვისაც, რესპუბლიკელებისთვის, და ეს არ არის ახალი, რასაც ვამბობ, ერთიანობა, კოალიციის სიძლიერე. ჩვენ ხშირად იმასაც ვლაპარაკობთ, რომ ევროპული უნდა იყოს კოალიცია და უნდა გავაუმჯობესოთ ეს თანამშრომლობა და სიმტკიცე. ჩვენ გვინდა კოალიციის ერთიანობა. ამ ერთიანობას მხარს უნდა უჭერდეს ყველა და ჩვენი გაცხადებული კურსი, რაც აქვს კოალიციას და მთავრობას, მხარდაჭერული უნდა იყოს ყველა მასში შემავალი სუბიექტების ლიდერების მხრიდან. გოგი თოფაძე არის პოლიცსაბჭოს წევრი. ის მისი განცხადებები, რასაც ვისმენთ ბოლო პერიოდი, არ არის ახალი. მე დღეს შევეცადე, რომ ძველი განცხადებებიც ამ მომიღო და მენახა 2012 წლის 13-ის 14 წლის განცხადებები, სადაც ის ღიად ამბობს, რომ მე დღემდე მიმეჩნია, რომ ნატოსკენ სწრაფა საქართველოს დაღუპავს. მაგალითად, ნატო არის აგრესიული სამხედრო ბლოკი და მასში გაერთიანება წინააღმდეგი ვარ მე, ამბობს ის 2014 წლის 29 იანვარს. გვახსოვს ალბათ სტალინისტური განცხადებების, რომ სტალინისტურათი ყველა ოთახში უნდა ეკიდოს ყველგან. ამ მაგალითად 2015 წლის მარტში უამრავი განცხადება აქვს გაკეთებული ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ევრაზიული კავშირი ერთ-ერთი შესაძლებლობაა, სადაც კარგად ვიქნებით. ამას მახსოვს, ნებათა ღელვაც მოჰყვა და უამრავი კომენტარი. კიდევ ერთხელ უსვამს ხალხს, რომ აგრესიული სამხედრო ბლოკია ნატო. ზღაპრებს რატომ უყვებით ხალხს? ხალხს რატომ ვატყუებთ? ეს ნიჰილიზმის გაღვივებისთვის გაკეთებული ესეთი განცხადები, რომ ნატო არასოდეს არ მიგვიღებს და ნატოს დემოკრატიასთან საერთო არაფერი აქვს და ასე შემდეგ, ვერ ჩამოვთვლი ყველას. ეს განცხადები, ეს არ იყო გამოწვეული, როგორც თვითონ ცდილობს ეხლა ახსნას, რომ აი თინა ხიდაშელმა იკითხა, რომ თოფაძე კიდე პარლამენტშია და ამას მოყვა ეს ყველაფერი, არამედ ეს არის გაგრძელება მისი ეს განცხადებების. კი, ეს არის მისი მიდგომა და მისი ხედვა, მისი პოზიცია ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით, ევროატლანტიკულ ინტეგრაციასთან დაკავშირებით და საქართველოს არჩევნებზე, ქართველი ხალხის არჩევნებზე, რომელიც დამტკიცებულია პლებისციტით, უამრავი გამოკითხვით, დეკლარირებული პოზიციით მთელი კოალიციის. ჩვენ გვაქვს სათავმოძებლო დოკუმენტები, რომელსაც ხელი მოაწერა გოგი თოფაძე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის პერმანენტულად აკეთებდა ასეთ განცხადებებს. დღეს იმაზეც იყო ლაპარაკი, რომ ეს კოალიციის შიგნით უნდა მოგვარდეს და საჯარო განცხადებები რა საჭიროა, მაგრამ ამაზე, აი
წავიკითხეთ ხო 12-დან 13 წელს 14 წელს ამ განცხადებაზე რეაგირება იყო ჩვენ რესპუბლიკებს ჰქონდა გამოკვეთილი პოზიცია და ამაზე პოლიტსაბჭოსაც იყო საუბარი ანუ კოალიციის შიგნითაც მაგრამ სამწუხაროდ რეწველების ფრაქციამ თუ რეწველების პარტიამ ვერ შეძლო რომ ეს დასრულებულიყო და გოგითებათობაძეს არ გაეკეთებინა განცხადები რომლებიც იყო პირდაპირ მიმართული კოალიციის წინააღმდეგ და ქართველი ხალხის არჩეულ კურსის წინააღმდეგ დღეს წამოწეული ეს თემა უკვე ობიექტივში გაკეთებული განცხადები რომლებიც საფრთხის შემცველია როდესაც ესე ლაპარაკობ თავდაცვის მინისტრზე რა თქმა უნდა საგარეჯოს თემა არის ამოწურული ყველა სასამართლოს ინსტანციაში იყო ის ხარვეზები განხილული რასაც საუბარი იყო ოპონენტებისგან თუ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიდან სამხედროობანი იყო ერთ-ერთი თემა სადაც გადათვლა მოხდა და ჩვენი ადვოკატი ანუ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი თანახმა იყო რომ გადათვლა მომხდარიყო და ყველა არასამთავრობო იქ იყო ასევე ინაშვილის წარმომადგენლები და დადასტურდა რომ არავითარ დარღვევას რაზეც საუბრობს გოგითოფაძე მათ შორის აბსოლუტურად ალაკვალიფიციური და უსაფუძვლო ბრალდება რომ თითქოს თინახიდაშელი იცვლიდა ბიულეტენებს ეს არის კიდევ ერთი პარტიის ოფისში ასე ვთქვათ რიტორიკა ინაშვილის რიტორიკის გამეორება გოგითოფაძის მხრიდან ეს იყო საბაბი საგარეჯოს არჩევნები რომ დაეწყო მას კიდევ ერთი ესეთი აგრესიული დარტყმა მიიყენებინა თავდაცვის მინისტრის რომელიც არის მთავარი მინისტრი დღეს სწორედ ამ პროცესში ევროატლანტიკურ გზაზე ჩვენი ნატოსთან დაახლოების პროცესში ეს ხომ კარგად ხართ ხართ ხართნო კითხოთ როდესაც განცხადებებს აკეთებს დაუშვათ ლიდერი ერთ-ერთი სახე ნებისმიერი პარტიის რომელიც შედის თქვა კოალიციაში გარკვეულწილად უნდა აიღოს თუ არა პასუხისგებლობა იმ პარტიამ იმ განცხადებაზე იმიტომ რომ მე მესმის რომ ზოგიერთი ჯერ ვერ მიხვდა რომ პარტიის წევრია თქვა გუშინ გაკეთდა ზუსტად ამ კონფლიქტთან დაკავშირებით ბატონმა მეჭიაურმა გააკეთა განცხადება რომ გამოსავალი იქნება რომ ყველამ ცალ-ცალკე მიიღოს პარტიებმა მონაწილეობა ანუ მე რომელიც უყურებ ტელევიზორს და ვისმენ ამ განცხადებას მე როგორ განსაჯო და როგორ მიხვდე რომ ეს არის კონკრეტული ადამიანის ინიციატივა თუ ეს არის პარტია ქართული ოცნების ინიციატივა რომელსაც ახმოვანებს თქვა კონკრეტული ადამიანი ანუ რამე შეთანხმება შედა კოალიციური არ არის ხოლმე ასეთ შემთხვევაში როდესაც ამდენი პარტია გაერთიანებული შეთანხმება სწორედ ეს იყო პრობლემა წინა ანუ 2015-ში და 14-ში როდესაც გოგითოფაძე აკეთებდა განცხადებას ხშირად ისმოდა ჩვენგანაც და სხვა სუბიექტების წარმომადგენლების სხვა პარტიებისგან რომ ეს არის ერთი ადამიანის პოზიცია და ის არ გამოხატავს კოალიციის პოზიციას მიუხედავად ამისა პრობლემები და საკითხები იყო და კითხვები ჩავდებოდა როგორც ქვეყნის შიგნით განსაკუთრებით ქვეყნის გარეთაც მაშინ როდესაც მან გააკეთა სტალინისტური განცხადებები და თქვა რომ ძეგლიც უნდა არსებობს და ყველა ოჯახში ფოტოსურათი უნდა ეკიდოს ამან რა თქმა უნდა პრობლემები გამოიწვია ევროპარლამენტში იყვნენ მაშინ ჩვენი წარმომადგენლები რომლებიც აი თხმებს ითვლიდნენ რომ რეზოლუცია მიგვეღო საქართველოსთვის სასარგებლო მათ მოუწიათ პასუხისგაცემა ამისთვის და მაშინ თედო ჯაფარიძემ ლევან ბერძენიშვილმა და თავისუფალ დემოკრატების წარმომადგენლებმა ერთიანი განცხადება გააკეთეს რომ ისინი ემიჯნებიან ამ განცხადებას ეს არ არის კოალიციის განცხადება არ ერთი ადამიანის მიუხედავად ჩვენი ასეთი კომენტარებისა და კოალიციის მხრიდან ასეთი კომენტარებისა რომ ეს არის ერთი ადამიანის განცხადება და პოლიციის საბჭოზე ასევე ამ განცხადამ თხოვნა მსჯელობა ამაზე რომ ეს არ შეიძლება არ გამოიღო შედეგი ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ რომ აუცილებელი იყო საჯაროდ გამოხატვა ჩვენი პოზიციის და საჯაროდ გაკეთება იმ განცხადების, რომ გასაკეთებელი არჩევანი და რესპუბლიკური პარტია მოუწოდა როგორც მრეწველების პარტიას, ასევე კოალიციას, ყველას კოალიციის შემავალ პარტიებს, რომ მივიღოთ გადაწყვეტილება აღმოფხრათ ეს პრობლემა როგორმე. დღეს ჩვენ რეცეპტებს არ თავაზობთ, რა უნდა მოხდეს. სამწუხაროდ თქვენ ახსენეთ და მეც მინდა ხაზი გაუსვა. დღეს არ არსებობს კოალიციური შეთანხმება, კონკრეტული შეთანხმება, როგორ უნდა ფუნქციონირებდეს კოალიცია. მაგალითად, კონკრეტულად ასეთ შემთხვევებში, როდესაც რომელიმე სუბიექტი აკეთებს სრულად ანტიკოალიციურ განცხადებას, ჩვენ შემთხვევაში ანტისახელმწიფოებრივს და სახიფათოსაც როგორ უნდა მოიქცნენ მაშინ კოალიციური სუბიექტები ჩვენ არ გვაქვს შემუშავებული და დამკიცებული რეგლამენტი მაგალითად კრიზისურ ვითარებაში როგორ უნდა მოიქცნენ კოალიციური პარტნიორები როდესაც დღეს საუბარია რომ გაძევება უნდა რომელიმე პარტიას რომელიმე პარტიის კოალიციიდან ეს ესე ვერ მოხდება ვერც რესპუბლიკელები გავაძევებთ ვინმეს კოალიციიდან და ვერც რესპუბლიკელებს გააძევებს რომელიმე პარტია კოალიციიდან კოალიცია შექმნილია ერთობლივი გადაწყვეტილებით 6 პარტიის თავიდან მაგრამ ეხლა 5 ვარ там коалиციაში და ჩვენ თუ
გეგმავთ და ესეც არის 2016 ერთად შევხვდეთ, ამ ყველაფერზე ჩვენ საუბარი მოგვიწევს ადრეთუ გვიან. მალე მოგვიწევს ამას საუბარი. როგორი უნდა იყოს ჩვენი შეთანხმება? მათ შორის ერთ-ერთი საკითხი სწორედ ეს. ესეც კრიზის ვითარებაში როგორ უნდა მოიქცეს კოალიცია? მე მინდა მაინც, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად გარბიძროს, თბილისის მერიაში მიმდინარე და საკრებულოს ურთიერთობები, იმიტომ რომ თქვა იგივე რესპუბლიკური პარტია კოალიციის ის წევრია, როდესაც თქვა კომპრომისზე მიდიხართ, მაგრამ რაღაცა მომენტში თქვენ არ გიჭირთ ხოლმე დამოუკიდებელი პოზიციის გამოთქმა, ამჯერადაც მე როგორც ვიცი, თქვენ მხარი არ დაუჭირეთ სამი უწყების გაერთიანებას, თბილისის პარკების უძრავი ქონების და თბილ სერვისის. რამდენად ახერხებს, ამიტომ მინდა ზოგადად ვიკითხო და კონკრეტული პასუხი მომთხოვ. რამდენად ახერხებს საკრებულო გააკონტროლოს მერია, იმიტომ რომ საკრებულოს პირდაპირი ერთ-ერთი მოვალეობა არის, რომ მერია აკონტროლოს. რამდენად კმაყოფილი ხართ იმ მექანიზმებით, რომელიც დღეს საკრებულოს აქვს? დღეს აღნიშნა ესეც, აი ჩვენ ამ საკითხის განხილვის დროს ხარი არ დაუჭერეთ ამ კონკრეტულ საკითხს, სამი უწყების გაერთიანებას, რომელსაც ოპტიმიზაციის საფუძველი აქვს, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს კონკრეტული ინფორმაცია არაფერზე. ანუ რა შედეგი მოყვება, რატო იყო ცალცალკე ეს უწყებები არაეფექტური, სამის გაერთიანება რა ეფექტს მოიტანს, მით უმეტეს როცა ვიცით, რომ ეს არის პირველი ნაბიჯი ამ ოპტიმიზაციის პროცესში. მომავალ კვირას ისევ შემოვა ახალი იდეა, რომ გაერთიანდეს კიდევ ერთი სამსახური, მაგალითად იცით ალბათ, რომ გადაწყვეტილია ასე ვთქვი, ეს გაუქმდა მარგიშვილის სამსახური, უკაცრავდეს როვეძახი, მაგრამ დიდი ხანია ესე ვეძახით საკრებულოში, მდგომ წინააღმდეგი ვიყავით ჩვენ რესპუბლიკე, უკაცრავად რესპუბლიკელები ყოველთვის. დღეს საკრებულოში გვაქვს კოალიციური თანამშრომლობა, ჩვენ ხუთივე კოალიციური პარტიას გვქვავს ფრაქციები და კარგად თანამშრომლობთ, აი, მათ შორის მრეწველებთან ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს. რაც შეეხება მერიას, მერიის მთავრობა არ არის კოალიციური, ეს იყო ნარმანიას გადაწყვეტილება, მერი ნარმანიას გადაწყვეტილება, რომ მას არ შეუქმნია მთავრობა, სადაც წარმოადგენდა კოალიციის შემდგომ შემოვლ პარტიების წარმომადგენლებს, რაც გაუმჯობესებდა ჩვენს თანამშრომლობას საკრებულოსა და მერიას შორის. დღეს ესეთი თანამშრომლობის უზრუნველსაყოფად ჩვენი იდეა იყო, რომ შეგვექმნა და შევქმნით კიდევაც მუნიციპალური საბჭო. ეს არის პოლიტიკური საბჭოს მსგავსი ორგანო, სადაც არიან ფრაქციის ხელმძღვანელები პარტიებიდან საკრებულოში შემოვალი, მერი, მერის მოადგილეები და საკრებულოს თავმჯდომარე. იდეა იყო, რომ ყველა პოლიტიკური განცხადება, პოლიტიკური გადაწყვეტილება, რაც ეხება პოლიტიკას, ქალაქის პოლიტიკას, ამ საბჭოზე ყოფილიყო მიღებული, ეს როგორც ეს ხდება ცენტრალურ დონეზე. სამწუხაროდ აი დღეს აღნიშნულ ალბათ ახალ ხელმძღვანელობას, იმიტომ რომ ბევრი რამ შეიცვალა დღეს მერიაში. ეს ინფორმაცია არ აქვთ, თან მერმა არ მიეწოდა ეს ინფორმაცია და იმედი მაქვს უკვე ეცოდინებათ, რომ ესეთი ორგანო არსებობს და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ოპტიმიზაციაზე, რაც ნიშნავს შტატების შემცირებას, საბიუჯეტო ხარჯების ეკონომიას, დღეს ითქვა მერიის მხრიდან 8 მილიონზეა საუბარი, მაგრამ არავითარი დოკუმენტი არ არსებობს. როდესაც ნიშნავთ მაგალითად ადმინისტრაციის ხელმძღვანელს, რომელმაც უნდა მართოს 230-მდე შტატიანი თანამშრომელი და მისი ბიოგრაფია არაფერს არ გვეუბნება იმასთან დაკავშირებით, რომ მას მენეჯმენტში ასეთი ტიპის გამოცდილება აქვს და მთელი მისი ბიოგრაფია დაკავშირებულია მაგალითად დაცვის სამსახურთან და არა კონკრეტულად მართვასთან. როდესაც ამ ტიპის გადაწყვეტილებას ვიღებს, აუცილებელია რომ მერია ითანამშრომლოს საკრებულოსთან. ეს პასუხისგებლობას ჩვენ ვიღებთ. ჩვენ ვიღებთ ამ პასუხისგებლობას და მახსოვს მერს ძალიან ეწყინა, როდესაც ჩვენ მისი მთავრობის პირველად დამტკიცების დროს თქვით, რომ ჩვენ ავანსად ვაჭერდით თანხმობის ღილაკს ხელს, იმიტომ რომ არ ვიცნობდით მისი მთავრობას და არ გაგვაცნო მან ვის ნიშნავდა თავის სამსახურში. დღეს ნაწილი მათგანი არ არის ამ თანამდებობებზე. სამწუხაროდ მერია ამ ბოლო დროს აკეთებს განცხადებებს ახალი ხელმძღვანელობის მერე განსაკუთრებით, რომ მათ მიიღეს გადაწყვეტილება, მათ გადაწყვეტეს, რომ ასეთი ოპტიმიზაციის პროცესი იქნება, ეს დაზოგავს ამედან და ამედან ლარს. ყველა მათ მიერ განცხადებული ეს განცხადება უმრავლესობა არის აუცილებლად დასადასტურებელი და სამკითხებელი საკრებულოზე, მაგრამ ისინი არ უსვამენ ამას ხელს, ეს არის აბსოლუტურად ძალიან არაკოლეგიალური დამოკიდებულება. მე ვიტყოდი თვითმმართველობის კოდექსის დარღვევას, როდესაც მერი ან მისი მოადგილეები გამოდიოდნენ საჯარო განცხადებებით, ამბობენ, რომ ჩვენ ესე გადავწყვეტეთ. როცა იცი, რომ ეს აუცილებლად უნდა გაიტანო, იმჯერად დამტკიცდეს საკრებულოს ნომაზე. ამ ტიპის ურთიერთობების დალაგება არის აუცილებელი ქალაქის მართვისთვის და მე იმედი მაქვს დღეს საკრებულოში მიუხედავად ამ საკითხი დადასტურდა, დამტკიცდა, ჩვენ გეგმავთ დღეს მოვილაპარაკეთ და იმედია, რომ ეს მალე შედგება, რომ ამ მიმართულებაზე, კონცეფციაზე როგორ უნდა მოხდეს ოპტიმიზაცია, ჩვენ მოვისმენთ უფრო მეტს კონკრეტულად ამ იდეის ავტორისგან.
მერს იმედია ექნება ჩვენთან შეხვედრის შესაძლებლობა, მისი გრაფიკიდან გამომდინარე, რომ მთელს ამ კონცეფციაზე, იდეაზე რას გვთავაზობს, როგორი წინასწარ იქნებდი ინფორმირებული და ჩვენ გვეცოდნება ყველა დეტალი, რომ ჩვენ თვითონაც პასუხისმგებლო ავიღოთ და ველაპარაკოთ გასაგებად ჩვენს საზოგადოებას, რას აკეთებს ქალაქის მერია. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონი ხაფნა სამძო რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი, ის რომ საპარლამენტო არჩევნების წინ ტემპერატურა პოლიტიკური აუცილებლად აიწევს ფაქტია, ის კი არა, ჯერჯერობით მხარები იმაზეც ვერ შეთანხმდნენ, რა წესით გამართება არჩევნები.